ქვა უფალმა მთისთა მოწაფეთა. უწყით არამედ თუ შემდგომად ორისა დღისა აღნება იყოს და ძე კაცისა მიეცეს ჯვარცმად, მაშინ შეკბეს მღვდელმთავარნი იქი და მწიგნობარნი და მოხუცებულნი ერისანი ეზოსა მის კაიაფა მღვდელმოძღვრისასა და ზრახვა ჰყვეს, რაითა იესო ზაკვით შეიპყრან და მოკლა. ხოლო იტყოდეს, ნუ დღესა სწავლსა ამას, რათა არა შფოთი იქნესერსა შორის. ხოლო იესო იყორა ბეთანია სახლსა სიმონ კეთროვნისასა. მოუხდა დედა კაცი, რომელსა აქონდა ალაბასტრი ნელსაცხებელისა მრავალ სასპინლისა და ასხა თავსა მისსა ინახით მჯდომარესა და ხოლო იხილეს რა მოწაფეთა განრისხეს და იტყოდეს, რაისათვის იყო წარწმენდა ნელსაცხებელისა მის, რამე თუ შესაძლებელი იყო ესე განსყიდვად დიდძალისა და მიცემად გლახაკთა. ხოლო იესო გულის მახოდ არქვა მათ, რასა შრომასა შეამთხვევთ დედაკაცსა ამაგას, რამე თუ საქმე კეთილი ქნა ჩემ და მომართ, რამე თუ გლახაკნი მარადის თქვენთანა არიან, ხოლო მე არა მრავალ მარადის თქვენთანა ვარ. რამე თუ დამარცხა მაგა ნელსაცხებელი ესე ფეხთა ჩემთა და დასაფრელად ჩემდა ხო. ამინ გეტყვით თქვენ, სადაცა იქა და გოს სახარება ესე ყოველსა სოფელსა, იქ მოდის რომელიცა ეს იყო მაგან სახსენებელად მაგისა. მაშინ წარვიდა ერთი იქი 12-თაგანი, რომელსა ერქვა იუდა ისკარიოტელი, მღვდელმთავართა მათ და რქვა, რა იგნებავს მოცემად ჩემ გადამემიცე იგი. ხოლო მათ მიუწონეს მას 30 ვერცხლი და მიერ იდგან ეძიებდა ჟამსა მარჯვესა რათა მისცეს იგი მათ. ხოლო პირველსა მას დღესა უცომოებისასა მოუხდეს მოწაფენი იესოს და ჰქვეს მას, სადა გნებავს და მოგიმზადო შენ ჭამად პასხა ესე. ხოლო იესო რქვა მათ, წარვედით ქალაქად კაცისა ვისმენ და აქ მას მოწვეული ეგრედ იტყვის რა ჟამი ჩემი ახლოსას. შენთანა ვყო პასხა ესე მოწაფითუნ ჩემი და ჰყვეს ეგრეთ მოწაფეთა ვითარცა ბრძანა მათ იესომ და მოუმზადეს პასხა იგი და ვითარცა შემწუხდა ინახიჯდა იესო 12-თა მათთანა. იცოდა იესო რამე თუ ყოველივე მოსცა მას მამამან ხელთა მისთა და რამე თუ ღვთისაგან გამოვიდა და ღვთისა მივალ. აღდგა სერობესა მისგან და დადვა სამოსელი თვისი და მოიტყა არ დაგიდა მოიღო წყალი და შთაასხა საბანელსა მას და იწყო ბანად ხერხთა მოწაფეთა თვისთა და წარხოცდა არ დაგითა მით, რომელი მოეტყა და მოვიდა სიმეონ პეტრესა, რქვა მას პეტრე, უფალო, შენ დაბანა ფერხთა ჩემთა. იუგო იესო და რქვა მას, რომელსა მე ვიქმ არა იცი აც, ხოლო სნა ამისა შემდგომა რქვა მას პეტრე, არა დამბანე უფალო ფერხნი ჩემი უკუნისამდე. რქვა მას იესო, უკვე თუ არა დაგვბანე შენ ფერხნი, არა გაქვნდეს ნაწილი ჩემთანა. რქვა მას სიმონ პეტრე, უფალო, ნუ ხოლო ფეხნი ჩემი, არამედ ხელნისა და თავისა ჩემი. რქვა მას იესო, გამბანილსა მას არა უქმს გარნა ფეხი, ხოლო დაბანა, რამე თუ ყოვლად წმინდა არს იგი და თითოეულსა წმინდა და თითოეულნისა წმინდა ხარ, არამედ არა ყოველნი. რამე თუ იცოდა იესო მიმცემელი იგი ამისთვის თქვა არა ყოველნი წმინდა ხარ. და ოდეს დაბანა ფერხნი, მათნი მოიღო სამოსელი თვისი და ინახი დგა და მერმე რქვა მათ, უწყით არაი ესე გიყავ თქვენ, თქვენ მხატით მე მოძღვარი და უფალო, მოძღვარო და უფალო და კეთილად ვთქუთ რამე თუ ვარ. უკვე თუ მე დაგვბანეთ ფერხნი უფალმან და მოძღვარმან და თქვენ თანაგაც ურთიერთას დაბანათ ფეხთა, რამე თუ სახე მიგეს თქვენ, რათა ვითარცა ესე მე გიყავ თქვენ, ეგრეცა თქვენცა ყოფდე. ამინ, ამინ გეტყვით თქვენ,. არა არს მონა უფრო ის უფლისათვისისა, არცა მოციქული უფრო ის მომავლინებელისათვისისა. ესე თუ სნათ ნეტარ ხართ, უკეთ ყოფდეთ ამას და ვით არცას ჭამდეს იგინი, თქვა იესომ, ამით გეტყვით თქვენ ერთმან თქვენგან მან მიმცეს მე. და იგინი შესწუხდნენ ფრიად და დაიწყეს კაცად კაცამან მათმან სიტყვა, ნუ უკვე მე ვარ უფალო. ხოლო თავად მან მიუღო და თქვა მათ, რომელმან ჩამოყოს ჩემთან ახელი ბინაქსა ამას, ამან მიმცეს მე. ზესამენ კაცისა წარვალს, ვით არცა წერილა არც მისთვის, ხოლო ვაი კაცის ამის, რომლისა მიერ ძე კაცისა მიეცეს. უმჯობეს იყო მისა, არა თუმცა შობილიყო კაცი იგი. მიუგო იუდა ის, რომელმანცა მისცა იგი და თქვა, ნუ უკვე მე ვარ მოძღვარ. თქვა მას იესო, შენ ვთქუ, და ვით არცას ჭამდეს იგინი. მოიღო იესო ყური, მადლობდა, განსპლეხა და მისცა მოწაფეთა თვისა და თქვა მათ, მიიღეთ და სჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი. და მოიღო სასუმელი და მადლობდა და მისცა მათ და თქვა, სუფ ამისგან ყოველთა, ესე არის სისხლი ჩემი ახლისა, მრავალთათვის დართხეული მისატევებელად ცოდვათა. ხოლო გეტყვით თქვენ, ვით არ მე არ ღარავსვა მე ამიერით განაყოფისაგან ამის ვენახისა, ვიდრე მუ დღემდე რაჟამს იგი ისვა თქვენთანა ახალი სასუფეველსა მამისა ჩემისასა. და გალობა წართვეს და განვიდეს მთასა მასზე სისხლითასა. მაშინ თქვა მათ იესო, თქვენ ყოველნი დატოტოლებად ხართ ჩემ და მომართ ამას ღამესა, რამე თუ წერილა არს, დავსხნებ წემსნი და განიდგინენ ცხოვარნი სამცოსა მისისანი, ხოლო შემდგომა დამდგომისა ჩემისა წინა წარგიძღვეს თქვენ გალილიას. მიუგო პეტრე და თქვა მას, დაღა თუ ყოველნი დამუტოლდნენ შენ და მომართ, ხოლო მე არასადა დავუტოლდე. თქვა მას იესო, ამინ გეტყვი შენ, რამე თუ ამას ღამესა ვიდრე ქათმისა ხმობა სამ გზის უარს ხოლმე. თქვა მას პეტრე, დაღა თუ ჯერ იყოს სიკვდილი ჩემი შენთანა, არასადა უარქო შენ. და ეგრეთვე მსგავსად ყოველნი მოწაფენი იტყოდეს. მაშინ მოვიდა იესო მათთანა ადგილსა, რომელსაც ჰქვია გეთსამანია და თქვა მათ, დასვენით მანდა ვიდრემდე მივიდე იქი და ვილოცო. და წარიყვანა პეტრე და ორნი ძენი ზებედესნი და იწყო მწუხარება და ურვა. მაშინ თქვა მათ იესო, შეწწუნებულა სული ჩემი ვიდრე სიკვდილადმდე, დაადგენით აქა და იღვიძებდით ჩემთანა. და წარვიდა მცირე და დავარდა პირსა ზედა თვისა ილოცვიდა და იტყოდა, მამაო ჩემო, უკე თუ შესაძლებელაა თანა წარხვეტილ ჩემგან სასუმელი ესე, ხოლო არა ვითარცა მე მნებავს, არამედ ვითარცა შენ. და ეჩვენა მას ანგელოზი ზეცით განაძლიერებდა მას. და იყო იგი 8 წელსა შინა უმეტეს ღა ილოცვიდა და იქმნა ოფლი მისი ვითარცა ცვარი სისხლისა გარდამომავალი ქვეყანასა ზედა და აღსდგა მიერ ლოცვისაგან. და მოვიდა მოწაფეთა თანა და ატყობა იგინი მძინარელი და თქვა პეტრეს, ეს ოდენ ვერ უძლეთ ჟამ ერთ ღვიძარებად ჩემთანა, იღვიძებდით და ილოცვებდით, რათა არა შევხიდეთ განსაცდელსა. სული გულსმოდგინე არის, ხოლო ხორცი უძლურ. კვალად მეორე წარვიდა და ილოცვიდა და თქვა, მამაო ჩემო, უკე თუ ვერ შესაძლებელაა სასუმელი ესე თანა წარხვდათ ჩემგან, რაითამცა არა შევსვა იგი, იყავ ნება შენი და მოვიდა და კვალად ტყობა იგინი მძინარელი. რამე თუ იყვნენ თვალნი მათნი დამძიმებულ და დაუტევა იგინი და კვალად წარვიდა და მასვე წარვიდა მესამედ და ილოცა და მასვე სიტყვასა იტყოდა. მაშინ მოვიდა მოწაფეთა და თქვა მათ: დაიძინეთ ამიერით გან და განისვენეთ. აჰა ესე რა მოახლოებულ არს ჟამი და ძე კაცისა მიეცეს ხელთა ცოდვისა ცოდვილთასა. აღზრეგით წარვედით ამიერ, აჰა ესე რა მოიწია მიმცემელი ჩემი. და ვიდრე იგი იტყოდა ღა, აჰა.. ესე რა იუდა, ერთი იგი 12თაგანი, მოვიდა და მისთან აერი მრავალი მახვილებითა და წათებითა მღვდელმოძღვართაგან და მოხუცებულთა ერისათა. ხოლო მიმცემელსა მას მისსა მიეცა სასწაულად და რქვა, რომელსა მე ამბობს უფრო იგი არ შეიტყართ იგი. და მეხსეულად მოუხდა იესო და თქვა: გიხარულენ მოძღვარ და ამბობს უფრო მას. ხოლო იესო თქვა მას: მოყვასო, რომლისათვის მოსულ ხარ. მაშინ მოუხდეს და დაასწნეს ხელნი მათნი იესოსზედა და შეიპყრეს იგი. ერთმა იესოსთან ამან მიჰყო ხელი და იხადა მახვილი და სცა მონასა მღვდელმოძღვრისასა და წარკვეთა ყური მისი. მაშინ თქვა მას იესო: მიაქციე მახვილი ადგილსავე თვისა, რამე თუ ყოველივე რომელთა აღიღონ მახვილი მახვილითავე წარწყდნენ. ანუ გონებთ ვითარმეთ ვერ ძალდის ვედრებად მამისა ჩემისა და წარმომიდგინოს მე წაქა უმრავლესი ათორმეტთა გუნდთა ანგელოზისათა. და ვითარმე აღესრულნეს წერილნი, რამე თუ ეს ჯერ არ სყოფათ, მას ჟამსა თქვა იესო ესა მას: ვიც ცავა ზაგსა ზედა გამოხვედით მახვილითა და წათებითა შემპრობად ჩემდა, რითი დღე თქვენთანა ტაძარსა მას შინა ვსჯენ და გასწავლებთ და არა შემიჭმართ მე. ხოლო ესე ყოველი იქნა, რაითა აღესრულოს წიგნი წინასწარმეტყველთანი. მაშინ მოწაფეთა ყოველთა დაუტევეს იგი და იუტოდეს. ხოლო მათ შეიპყრეს იესო და მიიყვანეს კაიაფა მღვდელმოძღვრისასა, სადა იგი მწიგნობარნი და მოხუცებულნი ერისაგანი შეკრებილიყვნენ. ხოლო პეტრე მისდევდა მას შორით, ვიდრე ეზოდნენ მღვდელმოძღვრისასა და შევიდა შიდა და დაჯდა მსახურთა თანა ხილვად აღსასრულისა. ხოლო მღვდელმოძღვარნი იგი და მოხუცებულნი და ყოველნი კრებულნი ეძიებდნენ ცრუთმოწამეთა იესოსთვის, რაითა მოკლეს იგი, და არ აპოვებდეს და მრავალნი მოსულიყვნენ ცრუმოწამენი და არ აპოვებდეს. ხოლო უკანასკნელ მოვინმე ვიდის ორნი და თქვეს: ვინაითაგან ამან ესე თქვა, ძალმიც დარღვევა ტაძარი ესე ღვთისა და მესამესა დღესა აღშენება. მაშინ აღდგა მღვდელმოძღვარი იგი და თქვა მას: არა რასა მიუგება, რასა ესე შეგწამებენ შენ. ხოლო იესოს დუმნა. მაშინ მღვდელმოძღვარმა მან თქვა მას: გაფიცებ შენ ღვთისა ცხოველისა, რაითა მითხრა ჩვენ, უკვე თუ შენ ხარ ქრისტე ძე ღვთისა. თქვა მას იესო: შენც თქუ, ხოლო გეტყვით თქვენ, ამიერით განიხილოთ ძე კაცისა მჯდომარე მარჯვენით ძლიერებისათა მომავალი მრუგელთა თანაცისათა. მაშინ მღვდელმოძღვარმა მან დაიგო სამოსელი თვისი და თქვა ვითარმედ გმობ, აწ უკვე რასა გვიყვს მოწამენი, აჰა ესე რა გვესმა გმობა მაგისი. რა გნებავთ თქვენ, ხოლო მათ მიუგეს და თქვეს თანამდებარ სიკვდილისა. მაშინ ერცხვიდეს პირსა მისსა და ქურთითა სცემდეს თავსა მისსა და რომელსაც სცემდეს და ეტყოდეს, ვიწინასწარმეტყველეთ ჩვენ ქრისტე ვინ არის რომელმა მცა შენ. ხოლო პეტრე ეძგა გარე ეზოსა შინა, მოუხდა მას ერთი მხევალი და თქვა მას: შენსა იყავ იესოსთანა გალილეელისა. ხოლო მან უარყო წინაშე ყოველთასა და თქვა: არა ვიცი კაცი იგი. და ვითარცა გამოვიდა იგი გარეშე მტეთა იხილა და სხვა მან და თქვა მამულ მდგომარეთა მათ: ესეცა იქო იესოსთანა ნაზარველისა. და მერმეცა უარყო პეტრე ფიცით და თქვა: ვითარმედ არა ვიცი კაცი იგი. და შემდგომად მცირედისა მოუხდეს მუნ მდგომარენი იგი პეტრეს და თქვეს მას: ჭეშმარიტად შენცა მათგანი ხარ და რამე თუ სიტყვაცა შენი გამოგაჩინებს შენ. მაშინ იწყო შეჩვენება და ფიცვა ვითარმედ არა ვიცი კაცი იგი. და მეხსეულად ქართამან იხივლა და მოეხსენა პეტრეს სიტყვა იგი იესოსი, რომელიც თქვა მას: ვითარმედ. ვიდრე ქათმისა მომავადე სახლს ისუათ მონე. და გამოვიდა გარედან თითო და მწარე და ვითარცა განსცენა ზრა მოჰყვეს ყოველთა მღვდელთუ მოძღვართა და მოხუცებულთა ერისათა იესოსთვის, რათა მოკლანი დიდა შედგეს და მიიყვანეს და მისცეს..